უსამართლობა ამართლეს ცხოვრება. თანაც მაგარი. რა მოხდებოდა მართლა? ჩემთელი ყოფილიყო და სხვა ბავშვები ვითეთამაშა და კარგად ყოფილიყო. ეს ულამაზესი გოგონა 14 წლის ანა მარია. ბავშვ დაბადებიდან ცერებრალური დამბლა აქვს. ვერ დადის, ვერ მეტყვერებს და საშინელი ტკივილების დანჯავს. თუმცა ეს არაკმარა მუხთალმა ცხოვრებამდე საბრალო ყავს, ვერაგი თრომბი განუვითარდა. გოგონას ფეხი მთლიანად გაშავდა. გახმა და ლპობა დაიწყო. ეს პროცესი სულ უფრო პროგრესირდებოდა. ამიტომ ფეხის ამპუტაცია გახდა საჭირო. სეფსისის გამო საბრალო გოგონას განმეორებითი ოპერაცია გაუკეთდა. ამ ყველაფრის შემდეგ კი ბავშვის ფეხები მუხრი მდგომარეობაში დარჩა. ანა მარია ეტლშიც კი ვეღარ ჩდება. შურების ოჯახის ჯოჯოხეთი ამით არსრულდება. რასაც ახლა გეტყვით ზარყვებში სისხლს გაგიყინავთ. მოკვეთილი ფეხიდან ბავს ძვალი უჩანს. არ მოგესმათ. გოგონას სასწრაფოდ ესაჭიროება ფეხზე მესამე ოპერაცია. კლინიკაში მისულ დედას კი შესაბამისი დოკუმენტაციის შესაგროვებლად 60 ლარი არ აღმოაჩნდა საფულეში და უკან გამობრუნდა. ღმერთო, ეს ხომ წარმოუდგენელია. ერთ-ერთმა ჩემმა ნათესავმა მითხრა, რომ რა თქინდა ქეთი ჩააბარე. სულ რომ უკვე მართლაც არ ჩავაბარებ, სანამ ცოცხალი ვარ ეს ბავშვი ჩემთან იქნება. ბავშვს ყოველდღიურად 5 პამპერსი და სტომას ფილტრების გამოცვლა ესაჭიროება. საბრალო ქალს კი მალე ბინისქირა 400 ლარი აქვს გადასახდელი. ბავშვის მამამ ვეღარ გაუძლო ცხოვრების უსამართლობას და შვილის ტანჯვის ღურებას. საწყალი კაცი გულის შეტევით გარდაიცვალა. დაუბრებული გოგონას და ქვრივი ქალის ერთადერთი იმედი, ახლა მხოლოდ თქვენ ხართ, კეთილ ადამიანებო. თქვენი დახმარებით და თქვენი სიკეთით ჩემი ანა მარიას გადარჩენა შესაძლებელია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.